Рисханеба в небеби си наагдег ми умартот. Рисханеба рогур цасети. Сулиери дзала. Туги буне бидим шуди адамианс. Миси хасияти се стуисеба. Срулкни лебаши уцкопс хелс машин. Рисхане адамиани стуис эрти урат маргебелия из зала ромелиц. Мис хасиячия чадебуль. Туги гайги ам рисханебис залас в небеби сада. Мацтурис си наагдег ми умартос. Холо туги ам дзалас. Тютон верга моих энепс мартебулот машин мас эшмаги моих марс. Туки бунебит рпили адамияни. Башкацобис мохвичас арецтеба. Иги, диди гвацлис ахсрулебас вершецлипс. Холом рисхане. Туки райме мнишнёвамас кадацкозда. Рисханебас поротебис цина агамдек мимартавс машин чатуалерум сакме гакетебули. Амитомат сулиер цхоребаши гансакутребула царематеба исвисац. Шешкрилобис рагац наперцкали гаачния. Тавдуапиролад адамияни схвебзем рисханебс. Мере, туки и гвацебс. Канисхтеба ешмакс. Болоски и камдемидис ром холодам холод сакутар цуэл кацсе. Сакутар в небебзем рисханебс. Касагеби родисец. Патара бавши празобс. Пехепс апакунебс да гаидзахис. Арминда, амас арвисам. Маграм. Озрдилобаши еги унда катави супле самискан. Бавшурим холод убралуеба. Ушвалуба онда шейнерчунус. Тара овлгвари бавшури сисулели. Хедав садамде дадиян зоги ертеби. Мере, тавс кедал суртоми. Кедав карги гмертма исем моцором адамиянс магари тави екс. Амитом аром арапери емртеба. Схоби танзе тасац мулсихеве. Иго ерти каци ромелиц мрисханебис ниадагзе. Ховел дгеврат тасац мулсихевда танзе. Мереки накуц-накуц хевда ром схобистуис раме аревна. Кацилеби тукетеси ара аристувам рисханебас, сакутар цвел кацзе кадму апкевда, ара схобзе. Радом рисханебт. Лоца габраздеби унда даагурде, аристувара шиншим рисханебису неба. Эрти сакмия роца адамияни габраздебиса ситхуис мкваха ситхуис. Ткоди мисгам ром даигалан, рагацкива, проблеме биакусту асе шемдек. Согиерцки убрало мисалмебазе че озлия китхрас. Тави даманебе. Меохе дават и мисаромас убрало мие салмнендат суды аравиз арапери откомс. Маграм адамияни дае гала. Скива дамитом реагиреб самгвар. Колазе мунтмене вирицки туки мас седмета датур тавен. Тлинкепс крис. Туки шенши тавистават арарисм шуйдоба эс имас нишневсрам. Шен сулиерат таудзлуре булиха. Да рагасагвирия ром амгварат реагиреб. Ту адамияни авода мас лапараги, хмац кеглис. Иги вехтеба родесац из цуц сулиер формашия. Иги амдрос моклебулия сипхислес, мутминебас. Мас тавазияну байгаргеб. Рисханеб имитом ром дамнашавет оволту исхвебс мечне. Шеним рисханеба имизгаму ишоба ром. Кансак утребулот адуилат ицкнареб им срахвебс марцхнидан ром модиен. Марджунидан мусулиз рахвеби ром мигего. Машин куратгебас агар миакцебти. Ра гитхрис да рогор гитхрис. Пасухис гмеблоба. Сакутар тавзи айгэ да рисхо агар шекипурбс. Рисханебас хом шенши тавис мартлеба. Ампартавнеба. Моутмэнлоба шемуокс. Зогджира име карегнули мизези адамиенши, слауркулис ромасиц узда исиц и петкепс холну. Радганац маши, таокма опелеблобис кцнопас падепсис ром, синам дулеши рагац схасурс. Макрам, амгвари сибразе, твери виткреба родосац адамияни миягцевс имас, рискенац истрапвис. Кан рисх не будет, танус цодавц. Арсебобс самартлияни. Сминдам рисханеба. Мосец и настар метволс халши ечирас чулис пицреби. Зетмц небебиром и уамот лепрули. Маграм родесац нахаром. Исраителебим схорепс охрос хпостиравдмен. Сминдам рисханеби тагазрулма цири таанарцха и сейнда талец. Видре коребис мтазе авидота садац масц небеби унда мео. Мосе мутра исраителебсту раунда екетебинат миздабур небамде. Кардамиса исини тавадац хедавднен, элвазда эсмодат хма мехиса коребис цвервалиден. Маграм, радгенац мосе титхан сардабрунда. Мат тавиентвис,
ღმერთის პოვნა გადაწყვიტეს. მივიდნენ აარონთან და უთხრეს მას. ჩვენ არ ვიცით რა შეემთხვა მოსეს. ვიღაგვიწინამძღვრებს ახლა. გააკეთე ჩვენთვის ღმერთი რათა გაგვიწვეს იგი. თავდაპირველად აარონი არ დაეთანხმა. ბოლოს კი დაუთმო. ხალხი მუშაობას შეუდგა. ააგეს ბრძმედი. მასში ჩაყარეს მთელი ოქრო, რომელიც ეგვიპტიდან გამოსვლისას ეგვიპტელებისგან მიიღეს და სულ ერთიანად ოქროსგან ჩამოასხეს ხბო. უზარმაზარ ქვაზე შემოდგეს და სმასა და მხიარულებას შეუდგნენ. ის გაგვაღვიძებს, ის გაგვიწვევა. გაიძახოდა ხალხი. მაშინ ღმერთმა უთხრა მოსეს. სასწრაფოდ დაბრუნდი ქვემოთ, რადგანაც ხალხმა მიღალა და მე. სინადან ჩამოსულ მოსეს ყვირილისხმები მოესმა. ის უნავესმა ქვემოთ რომ ელოდა მას ეკითხა. რა ხდება? უცხოტომელები შემოგვესივნენ. ეს ბრძოლისხმები არ არის. მხიარულების შეძახილებია, მეუგო მოსემ. როცა ახლოს მივიდნენ, ნახეს, რომ ხალხი მხიარულობდა, რადგანაც ოქროს ხბოს აღქმულ მიწაზე უნდა მიეყვანა ისინი. აბა რას იზამდა? ხბო ხომ ოქროსი? მაშინ გარეს ხდა მოსე. მიწას დაანარცხა და დაამსხვრიას ჯულის ფიცრები, ზედამოტვიფრული მცნებებით. შესაძლებელია სულიერი ადამიანი განრისხდეს, გაბრაზდეს, ყვიროდეს კიდეც, მაგრამ მხოლოდ სერიოზული სულიერი მიზეზით. შინაგანად მასში ბოროტება არ არსებობს და ბოროტებას არც სხვებს მიაგებს. განაარ ამბობს დავითი. განრისხმებოდეთ, დანუსწოდოთ, განვემზადე და არა შევწრწუნდე. თურძეს დროზე არ გადმოდგამ ცეცხლიდან, აუცილებლად ამოვა და გადმოიღრება. სიფხიზლე აუცილებელი. საკუთარ თავს დააკვირდი და რისხო დაიოკე. რათა ნებამ ფესვი არ გაიდგა შინში, თორემ სხვაგვარად მერე ნაჯახით ამოძირკვაც რომ მოინდომო ის, სულ ახალ და ახალ ფესს გაიდგამს. გახსოვდეს დავით წინასწარმეტყველის სიტყვები. განვემზადე და არა შევძრწუნდე. იცირაშვრებოდა ერთი ბერი. სენაკიდან გამოსვლისას ყოველთვის იმეორებდა. უფალო, დამიცავი განსაცდელისაგან. ის სულ მზად იყო განსაცდელთან შესახვედრად. თითქოს სადარაჯოზე დგას. აკვირდებოდა რომელი მხრიდან მოვიდოდა განსაცდელი, რომ თავი დაეცვა. თუ კი რომელიმე ძმა ცუდად მოეპყრობოდა, იგი იმისთვის მზად იყო და სიმშვიდითა და სიმდაბლით პასუხობდა. შენც ასევე მოიქეცი. კეთილად მოეპყარი დას. შეეცადე სიყვარულით გაამართლო იგი. ეს დაგეხმარება ბუნებრივად მოიპოვო კარგი სულიერი განწყობა და როცა შენში მრისხანების უნება შემოვა, შენს გულს სიყვარულით ახსავს ეს იპოვის. თავისთვის დასამკვიდრებელ ადგილს ვეღარ მონახავს და წავა. სიმდაბლითა და დუმილით მრისხანებას დავძლევთ. რად უწოდებთ ქველს ბრძენს? მიუხედავად იმისა, რომ მას უძლიერესი იარაღი, შხამი აქვს და შეუძლია გვამნოს ის, მაინც მცირე ხმაურის გაგონებისთანავე განგვერიდება და იმალება. თავდასხმას არ ცდილობს და ჩვენს მრისხანებას თავს არიდებს. ასევე შენც, თუ ვინმე სიტყვით გაწყენინებს, პასუხს ნუგასცენ. მდუმარება განაიარაღებს ადამიანს. ერთხელ კატა დიკას ჩემს სენაკში ბაყაყის მოხრჩობა უნდოდა. ბაყაყი გაუნძრეულად იჯდა ერთ ადგილას. დიკასმა თავი მიანება და წავიდა. ბაყაყმა თავისი სიჩუმითა და მორჩილებით დაამარცხა კატა. საკმარისი იყო ოდნომაინც განძრეული, დიკასი ეცემოდა, დაიჭერდა და დაირასავით ათამაშებდა. ორიდან ერთმა თავი უნდა დაემდევლოს და დაუთმოს. როცა ორ კაცს სურს კარში შეიტანოს გრძელი დაფა, ერთი მათგანი წინ უნდა წავიდეს, მეორე კი უკან მიყვეს. სხვაგვარად მას ვერ შეიტანენ. როცა ორივე თავის აზე დგას, ეს იგივეა რომ ქვით ქვა დანაყო. მხოლოდ ნაპერწკლებს გადმოაყურებინებდა, ეგ არის. ყოველთვის ვინც თმობს, მოგებული ის რჩება, იმიტომ რომ მსხვერპლს გაიღებს და ეს მას სიხარულსა და მშვიდობას ანიჭებს. იმისთვის რომ ადამიანმა სიმშვიდე მოიპოვოს, სულიერად სწორად უნდა იყოს ორიენტირებული. მხოლოდ ამ შემთხვევაში დატოვებს მას მრისხანება. შფოთი და ადამიანში საღვთო სიმშვიდე შემოვა. ხოლო როდესაც სულიერი სიმშვიდე მოვა, განადგურდება ნაშობი მრისხანების.
სულიერ რიტუალი განიცმინდება და კაცი ნათლად დაიწყებს ხედვას. სწორედ ამიტომ ამბობს ქრისტე მშვიდობის მყოფელთა შესახებ, რომ ისინი ცედ ღმრთისად იწოდნენ.